IT Ice Produkcija, Inus Produkciones Produkcija, Luigi Parisis Pilmi, Ideis Autori Teodosio Lozito, Gabriel Garko, Pilmši Girsebis Sakme. Vincent Spano, Cosima Coppola, Elena Russo, Sebastiano Lomonaco, Gabriele Rossi, Sergio Arcuri, Laura Torisi Carmela Srolci, Angela Molina, Ben Gazzara, Alessandra Martinesi, Paul Sirvino da Svebi. Claude, gaitzi etu sheizleba. Signora, rokam gamoidza kha politsia ara? Ubeduri shemtkhova moqta tu moqles. Ra moqta. Gza, etu sheizleba gza, Claude, gza miecit. Press konferentsiaze mosamartle ikneba? Gvitkhali tu sheizleba. Gachardit, signorebo, gachardit, geqopat. Geqopat, morcha. გამარჯობა მოსამართლე. ახლა ხან სასამართლოს ექიმს ველაპარაკე. თქვა რომ ფიდემი გუშინ საღამოს დაახლოებით 21-საცა და 30-ზე გარდაიცვალა. კარგი, გმადლობთ. გამარჯობა ნათლიო. გაგიმარჯოს. მოდი, მოდი. Allora. რა ხდება? არაფერი. ყველა ოჯახი ეძებს, მაგრამ ის ნაძირალა კარგად იმალება. კარგად. დონა როზანჯელა? ტელეფონით ველაპარაკე. მისი სახლი პოლიციელებით არის სავსე. სჯობს მისგან შორს ვიყოთ. თქვენმა ძმისშვილმა ისევ გაგოცურა. საკმარისია. ძვირფასო პატრონო, ოჯახი თუ ერთიანი იქნება, იმ ბიჭის დღეები დათვლილია. დონა როზანჯელა, თუ შეიძლება თქვენი კომენტარი. დონა როზანჯელა, გითხარით, ეგ იმ ფიდემს იცნობდით? როკას ოჯახთან რა კავშირშია? გვიპასუხეთ თუ შეიძლება. დონა როზანჯელა, გთხოვთ, გვიპასუხეთ, რა კავშირშია? დონა როზანჯელა, გთხოვთ. საკმარისია, გთხოვთ, საკმარისია. შეუძლებელია, დონა როზანჯელა. როზანჯელა როკა ახლა საკეთებს. კატასტროფაა. დაკითხვაზე გამოიძახეს. პროკურატურაში არ უნდა მოეყვანათ. ხომ იცი, ჩვენი ჩრდილოელი კოლეგა როგორია? მოგძანდი, დონა როზანჯელა. პრეგო, სინიორა. თხოვთ, სინიორა. გრაცი. გმადლობთ. ყავა მოგიტანოთ, სინიორა. Grazie. Gmadlobt, ძალიან კეთილი ხართ. ნაკლები შაქრით. უგაცრავად? გამარჯობა. გამარჯობა. რატომ გამომიძახეთ? მას ემილიო ფიდემი ერქვა. ექიმი იყო. Era un medico. Me lo disse. ამის შესახებ მითხრეს საწყალი. მაგრამ პოლიციას უკვე ვუთხარი, რომ არ ვიცნობდი. დედამისიც მოკლეს და მოახლეს. მათი გვამები სახლში იპოვეს. ფიდემის გვამი კი თქვენ სახლთან მოიტანეს. უცნაურია არა? არანორმალური ხალხია. მე კი ის მაფიოზურ გაფრთხილებად მიმაჩნია. მაფიოზურ, რას ამბობთ, მოსამართლე. კეთილშობილი და პატივცემული ოჯახი მაქვს, მტრები არ მყავს. ვიცი, ეს ქალაქი თქვენთან ვალშია. ვიცი, რომ საავადმყოფო ახალი ფლიგელის მშენებლობაში დიდი წვლილი მიგიცხვით. ყველაფერში ფული თქვენ გადაიხადეთ. მომწონს ქველმოქმედება. მართლა? ოდესმე ხსმენიათ, კაიმელ შათირის შესახებ. ვინ? უკაცრავად.
უცნაურია. ამ მიწაზე ყველა ისე იქცევა, თითქოს არაფერი ახსოვს. აგიხსნით, სინიორა. ძალიან მალე სიცილიაზე ნარკოტიკები გამოჩნდება. საკმაოდ მსხვილი ლუკმა. და არ შეიძლება მაფია არ დაინტერესდეს. სირენუზეში ნარკოტიკი არ არის, არც მაფიაა. მართლა? მოსამართლე ფორტებრაჩი ამიტომ მოკლეს? ან ჟურნალისტი და ის ბავშვი? თქვენზე მეტად მე ვარ აღშფოთებული. ნამდვილად? მას თქვენს მეგობრებს გადაეცით, რომ თავს არ დავანებებ. წამითაც არ შეგეშვებით. ამიერიდან ყველაფერი შეიცვლება. სიცილიაზე არაფერი იცვლება. სირენუზეში მე შევცვლი. თუ საჭირო გახდება. ამას თავად სიცილიელები შეცვლიან და არა კონტინენტიდან ჩამოსული მოსამართლე. გმადლობ. სინიორა როგა, შეგიძლიათ წახვიდეთ. გაიგე, რა მოხდა? ო, რადიოთი. სირენუზეში რას ამბობენ? არაფერს, ჩუმად არიან. ისე ექცევიან, თითქოს არაფერი ხდება. ყავა გინდა? ო, გმადლობ. მითხარი, მელინასთან იყავი? ო, მაგრამ როგორც კი მიხვდა, რომ შენ გამაგზავნე, საშინლად გაბრაზდა. ტონიო, ძალიან ძულხარ. შენ დახმარებას შიმშილით სიკვდილი ურჩევნია. ვერ გაპატია, რომ ისი გზნობებით თამაში. ანტონიო, ნევისტა. Antonio, ნახე? რასულელი ვარ, რა თქმა უნდა, ნახე. Tieni. გამომართვი. Quasi me lo dimenticavo. Me l'ha data la bambina. ეს სულ დამავიწყდა. გოგონა მომცა. È di Santi. Santi's gana. Dro ver gamounakhavs, rom gamoegzavna. Gesmis Antonio. Caro Antonio. Zirpas Antonio. Finalmente ho avuto la როგორც იქნა ძალამიყო რომ ჩემ ცხოვრებაში მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მივიღო. ეს კი შენი დამსახურებაა საყურელო ძმა. იცი, იოლი გადასაწყვეტი არ იყო, მაგრამ შენი წყალობით მივხვდი რომ ოჯახი ყველაზე მთავარია. ტონიო, სად მიდიხარ? ტონიო. მე ვუდი რა მე თუ რა საპირებ? Perché la nostra Magram ise unandvili ojakhi rom gavxtet. Antoniam simakhle unda gaigos. Eski shenda Melina munda utkhrat. Adiriala. Ecco Zadaris. Nakhet? Tsuti damjerda. Gilotsav Maria. Zalien lamazia. Mogzons? Kim? Ramdeni. 800 lira. Ecco qua. Ai. Le do il re. Khurdas mogzemt. ინებეთ. გამარჯობა. სინიორა. სინიორა, ხურდა. დიახ, უკაცრავად, გთხოვთ. გმადლობთ. ნახვამდის. ნახვამდის. ამას როგორ ხარ? Che cosa vuoi? რა გინდა? შენთან არაფერი მე საქმება. ეს სანტის განა. ანტონიამ როკის მისცა. სიკვდილამდე ცოტა ხნით ადრე დაუწერია. არ ვიცი საიდან მოიტანა, შეიძლება რაღაცას მიხვდა. არა, არა, არა. ის მხოლოდ ბავშვია. თან ეს ფრაზა გაურკვეველია. მას შენგან დაუკითხავთ რატომ მომცა. მელინა შეამხედე? არაფერი უკითხავს? შენზე? არა. არასდროს. არ უხსენები ხარ. ყვილია. ამაზე დალაპარაკება აღარ ცადო, ტონიო. სიმართლე არ უნდა გაიგოს მამამისი სანტია, შენ კი არა. ჩემი ქალიშვილია და სანტის უნდა და რომ გაეგო. სანტი შენში ყოველთვის ეჭვიეპარებოდა. ანტონიას არ მიუახლოვდა, თორემ მოკლავ. ტონიო. ღმერთო ჩემო. ტონიო. Tonio, Tonio, მოიცადე. Tonio, გთხოვ, მოიცადე. Tonio, Tonio, გთხოვ. შენ არ უნდა უყვარდე. ვინც გიყვარს, ყველა განადგურებულია. Tonio, Tonio, Tonio,
მოიცადე, ტონიო, შეჩერდი. დამპირდი, რომ ახლოსაც არ მიხვალ. Vermizzani? Raffaele. Sempre in gamba. Ხოლთვის მაგარი იყავი. Come stai? Bene. Როგორ ხარ? Კარგად. Ti trovo bene. შესანიშნავად გამოიყურები. Როგორ ჩანს, ცდილობ. შენ კი შეცვლილ ხარ. ბრდელი გამხარ ხარ. თან შენ. ამჯერა. დამასკოს გზაზე მივხვდი რომ ცხოვრება უნდა შემეცვალა. ვიბრძენი რომ ეს იყო ჩემი გზა. Tonio. Sulle salis. Tonio, scenic mi sa da vajis gamo ძალიან წუხარ. Საშინელებაა. Grazie. Კმადლობ. Senti un po'. Მომის მინე. Scenic mi შვილების გამო დაბრუნდი? Ho. მაგრამ საქმე მაქვს. Da fare. Საქმე. Mesmis. Ho seguito sempre. ეს წლები თვალს გადევნებდი. Gera? Shen carrieras. შემდეგ პროცესს ყველა სტატია მაქვს. მას გეცოდინება, რომ თავი დავაღწიე. ამისთვის გაზეთები ამჭირდება. ბავშვობიდან სულ ასე იყავი. ასეთი გარეგნობით ისიც მაგინდა. ფიქრობ, ღმერთს ლამაზები უფრო მეტად უყვარს. მის შვილს შეხედე რა ლამაზია. რო კვარცხლავს გავს. ძალა ყოფნის იმის ადგილად, რომ ღმერთი ჩემ მიმართ მოწყალე იყო. შენ კი ძალა ყოფნის იმის ადგილად, რომ მომხდარში დამნაშავე ის არის. ყველას თავისი მისია აქვს. Будлеби кадагები. დამაშავეები კლავენ არა? ხტები. სიმშვიდე არ მოაქვს. უფრო მეტ კივილს იგზნობ და ვინც გიყვარს. ყველას მარტო დატოვებ. უნდა წავიდე. ტონიო, უნდა დავილაპარაკოთ. მასკალუჩიოში ჩამოდი. ზაიცი. Sì. Dier. Mila Paragos. Signor Alshatir me var. No io. Oh, aspettavo. Tkuen zarsvelodebodi. Ra sitqvit. Akhali ra aris. Samtsukharot kargi araferia. Ojakhshin doba dakarga. Khomkesmit. Artise kargi ambavi arasebobs. Ambavian kargia an tsudi. Tkuen megobars tavisi moaleobis shesrulebar sheuzlia. Ojakhi agarendoba. გინდა თქვათ რომ როკას ოჯახიც და დანარჩენებიც გარიგებაზე უარს ამბობენ? ასია. ნატლიებს მასთან პრობლემები აქვთ. ცუდია. ესე იგი ჩემ მეგობარს თავისი მოვალეობის შესრულება არ შეუძლია. ასია, ძალიან წუხარ. გამოდის რომ მართლა ცუდი ამბავია. ასე გამოდის. განსაკუთრებით მისთვის ნა ბიჭვარი. გავაგრძელოთ? ჯანდაბაში წასულხარ. როდოლფოს არ უნდა მოვეტყუებინე. გამარჯობა, დონ პალუცო. როგორ ხარ? კარგად. ყველაფერი რიგზია? Sì. დიახ, ფული შევე? Certo. რა თქმა უნდა. გაცვლის დროს მოვიფიქრებ. გაცვლის შემდეგ? რა ხდება? ეს რას ნიშნავს? იმას, რომ მათ ყوار ხარ. ოჯახს დარი ჭირდები, ფულს არავინ მოგცემს. მე კი უამრავ სისულელეს მიყვები. ასეთი რამ ვინ გითხრა? ჩიტმა ამბავი მომიტანა.
ისიც მითხრა რომ ჩემ მოტყუებას ვცდილობ. არა, არა. შენ მოტყუებას არ ვცდილობ. მართალი ხარ, კარიმ. იმ ნაბიჭურებს ჩემთან ერთად საქმეში შემოსვლა არ უნდათ. მაგრამ ფულს ვიშოვი, მარტოც რომ ვიყო მაინც. ო, სადიშოვი, 5 მილიარდი შოვნართულია. 5 მილიარდზე ბევრად ფასეული რაღაც არსებობს. ბევრად. რაზე ლაპარაკობ? სიცოცხლეზე, კარიმ. ადამიანის სიცოცხლე შეუფასებელია. განსაკუთრებით როცა საქმეს სისხლით ნათესავს ეხება. მიხვდი? რისი თქმაც მინდა? მიხვდი თუ არა? მარტის პირველ რიცხვებში ჯერ დედების, შემდეგ კი ქალთა საერთაშორისო დღეს აღნიშნავთ. პრაიმ შოუ გილოცავთ. დედა ჩემზე კარგი. როგორი დედები არიან ჩვენი წამყვანები? რა ახარებს ყველაზე მეტად დედას? ახალი ტანსაცმელი. აი ესე ულოცავს ელენე დედიკოს. მიყვარხარ, მაგრამ ძალიან არა. ძალიან ლამაზი ხარ და მიყვარხარ. და რას ფიქრობენ დედები მათზე? არ ვაკეთებ კარგად, ამერამ გაგაცვლა შეუფარხარ. ქედიდან გამიწეს კონტროლი. რაკის ქონდა რაღაც სიძნელე, ქონდა განცდები და მე ეს არ ვიცოდი. ისეთ სახეს იღებს, რომ არასდროს არ მოგინდება. მოდი უნდა ჩაკე. ჩავდი ერთადერთი ყურადღება. მაპატ რამდენ ხშირად ამბობს ის, რომ უყვარხართ? ამას ვგრძნობს. და ძალიან მიყვარხარ, ძალიან მეამაყები და მოკლედ მე ყველაზე ნაკლებად გამიმართლა, რადგანაც დედა საავადმყოფოში იმყოფება. დედა, შენ აუცილებლად ამოკეთებდი. დედები და შვილები სტუმრად პრაიმ შოუში. მე არ დაგიფიცავ და ისე გეტყვი მიყვარხარ. ჩემო ლამაზო დედა. უცებ მე გავხდი შვილი და ის დედა. ეთე ჩაწია ბონას და ბონას ყოდა. და ახალი კლიპის პრემიერა რეზო და ბავშვები. ასე უფრო ჩემთან. ოთხ შაბათს პრაიმ შოუ იმედზე. BetLive-ზე ყველას მოგების თანაბარი შანსი აქვს. 5 მარტიდან ჩაერთე უპრეცედენტო გათამაშებაში. გააკეთე მინიმუმ 5 ლარის დეპოზიტი. მიიღე დღეში გათამაშების მხოლოდ ერთი ბილეთი და თანაბარი შანსი. მოიგო ბინა თბილისში და ფულადი პრიზები. BetLive-ი გაერთე შენს გემოზე. დედა ყოველთვის პირველი ამჩნევს და ყოველთვის პირველი მოდის დასახმარებლად, ისევე როგორც ჰერბიონი, პირველი დახველებისთანავე. ჰერბიონი ეფექტურია ხველის პირველივე დღიდან. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ქალაქში მოძრაობის განტვირთვისა და სისუფთავის მიზნით 1 მარტიდან ვაკის რაიონის 32 ქუჩაზე საპილოტო პროექტი იწყება. ვაკის პარკიდან უნივერსიტეტის პირველ კორპუსამდე და მის მიმდებარედ ნაგავშემკრები კონტეინერები ღამის საათებში დაიწყება. ნუგავზე ურნებს დღისით საყოფაცხოვრებო ნარჩენები გადაყარეს საღამოს 8 საათიდან. მათი დაცლა მთელი ღამის განმავლობაში მოხდება. გაუფრთიანდი ქალაქს, ხელი შეუწყო მოძრაობის განტვირთვას. წარმოიდგინე რომ ომია, მაგრამ საომრად არავის ხელა. საქართველოს რთული და გრძელი გზა გაიარა, სანამ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებმა ევროკავშირში უვიზო მიმოსვლის უფლება მოიპოვეს. ეს გზა ერთად გავიარეთ და შედეგიც ჩვენი საერთო მონოპოვარია. ვიცოდეთ ამ მონოპოვარს გაფრთხილება სჭირდება. უვიზო მიმოსვლის წესების დარღვევას მოყვება იძულებით დაბრუნება, ფულადი ჯარიმა და ქვეყანაში შესვლის აკრძალვა. ხოლო ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები ვეღარ ისარგებლებენ უვიზო მიმოსვლის რეჟიმით. ამის გამოწვევა ნებისმიერ ჩვენთაგანს შეუძლია. ეს შეეხება ყველა ჩვენგანს. ჩვენი მომავალი ჩვენივე ხელშია. დაიცავი უვიზო მიმოსვლის წესები. საქართველოს კულტურის პალატა 16 მარტს დიცა კონცერტო დარბაზში წარმოგიდგენთ თემურ თათარაშვილის საიუბილეო საღამოსა და ვარსკვლავის გახსნას. ღონისძიების პარტნიორი თბილისის მერია, ღონისძიების მხარდამჭერი კბილი ქვეყანა, რესტორანი ფაეტონი, საინფორმაციო მხარდამჭერი ტევე იმედი, რადიო იმედი, არდაიდარდო. დასაწყისი 20 საათზე. ღიმილი ყველას გვიყვარს. მაგრამ ხანდახან ჩვენი საყვარელი საკვები კბილებს გვილოქავებს. ამიტომ ხშირად ღიმილის დამალვა ვიწევს.
დაიბრუნე ღიმილი. ბლენდამე 3D White Luxe-ის საშუალებით. ის 100%-ამდე ლაქებს მხოლოდ 3 დღეში აშორებს და თქვენს ღიმილს უფრო ჯანსაღს, უფრო კათკათას ხდის. აჩვენე ღიმილი სამყაროს, რადგან როცა იღიმი, ულამაზესი ხარ. ყოველთვის ჯანსაღი და კათკათა ღიმილი. დღეს ბედნიერი რაკურსია. შვენიერი სქესის დიდი დღესასწაული. ჩაართეთ ფანტაზიები. რა შეუძლიათ ყოვლის შემძლე ქალბატონი. ეს საიგულები მე თქვენ გაჩუქეთ. მოგახსენ უკვე თავი. სამი და ქალები! აბა გზა გზა! მედიტო გოგო შენ გაიბარდე! სახელისო შეჯიბრი და უამრავი საჩუქარი. ვარ საჩუქრებს რომ არიგებ. მე საბურავს ვერ გამოვცული. არც ქალური საქმე იცი, არც არა, არა. მედიცი მე და მაჩუქეთ ეგმანქან. აიწია, აიწია. დაი ქალბატონი! აბაშენოთ კედელი. აგური, ტალახი. ეხა რა უნდა? ამის არ თავდება თქვენი საჩუქრები. ღვინის გადმოსხმა ვინ იცის? გამოვიდა! გაუმარჯოს ქალბატო გუგულის! ეხლა იქნება პატარა შეჯიბრი. გამარჯობათ, გამარჯობათ. როგორ არა, ამას ვერაფერი. გამარჯობათ, გამარჯობათ. შენმა ქმარმა უნდა თქვას სოლი მყავსო. ჯერ კიდევ არ მთავრდება. ყველანი რესტორანში. ხუთშაბათ 22 საათზე სხვა რაკურსი იმედზე. 10 მარტს 16 საათზე რუსეთი საქართველო პირდაპირი ტრანსლაცია კრასნოდარიდან. დიდი რაგბი იმედზე. რაგბს იმედზე წარმოგიდგენთ კრისტალბეთი. მუდამ ნომერი პირველი. ტრანსლაციის პარტნიორია TBC ბანკი, რაგბის კავშირის გენერალური სპონსორი. ტრანსლაციის სპონსორია ქართული რაგბის ოფიციალური ლუდი AIC. რაგბის ჩვენების სპონსორია ჰიპერმარკეტი ბრიკორამა, შენებლობა, რემონტი, ეზო, დეკორაცია. ბრიკორამა, აკეთე შენით. როდოლფო, ამდენი ხანი სადიყავი? ლიბანელმა რა თქვა? საქონელი მალე იქნება. დღეების საკითხია. სულ ეს არის. როდოლფო, რა გინდა? ბიჭები ნერვიულობენ. აინტერესებთ, აქ რამდენი ხანი უნდა დავიმალოთ? ოჯახები ყავთ. ჩემი გადასაწყვეტია რამდენი ხანი უნდა დარჩნენ. დამშვიდდნენ. ჯანდაბა. თავი დამანებე. კემინკე. რა დაგემართა? მეკითხები კიდეც? შემომხედე. რა მდგომარეობაში ვარ? ყველას მოახლევარ. საჭმელს ვამზადებ, ვრეცხავ. მხოლოდ ამას ვაკეთებ. მეტი აღარ შემიძლია. მომისმინე. დიდხანს არ გაგრძელდება. პირდები, ეს დროებითია. ცოტა მოითმინე, კარგი? ყველაფერი მე რატომ უნდა გავაკეთო? შენი და მთელი დღე უთახში ისის და მტირალა ქვრივს განასახიერებს. ჩემს და შეეშვი თავს უდად გრძნობს. თავს უდად მე ვგრძნობ. ის მკოდარი კატა საჭმელადაც კი არ გამოდის. ოთახში უნდა ვემსახურო. უკვე გითხარი რომ ჩემი დისახელის ხსენება არ გაბედო. თუ გაბედავ მოგაკეტინებ. საგმარისია. ფორტუნატო, შენს დამშვიდი. არა. კი. არავის ემსახურები, გესმის? მართლა? მაშინ ერთი რამ გააკეთე. თავად მოემსახურე. La prossima volta. შემდეგში უნდა მოკეტო და ენა გააჩერო. გესმის? სულელი ვარ. ვიტუციო. ვიტუციო.
Ричото, сачмели моамзадет. Медит. Асунта. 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 Мне диспиаче. Ძალიან ძუხარ. Кепицები. Шехади, сад მომიყვანე. Сахуреში. Схва гза არ მქონდა. Мадзинадиробен. Самцухарот сакме цуда цავიდა. ყველაფერში კიდე და შენია დამნაშავე. მაგრამ სწორედ მას შეუძლია ამ წუმპედა ამოგვიყვანოს. რას ამბობ? მხოლოდ მას შეუძლია ნარკოტიკისთვის 5 მილიარდის მოცემა. უნდა დამეხმარო. არა ნორმალური ხარ. რას ამბობ? დედა ჩემი ამ ფულს არასდროს მოგცემს. გეუბნები მოგცემს მეთქი. როცა გაიგებს რომ შენი ძმა ჩემთანაა. რა? რა გინდა ფორტუნატო? რასაკეთებ? არაფერს. წადი, წადი. რასაკეთებ? ხელში რა გიჭირავს? გამიშვი. სტუპიდი. ისი გაკეთება გინდოდა. თავის მოკვლა მინდა. ასე აღარ შემიძლია. არ შემიძლია. გეყოფა, გეყოფა. ჭრილობა უნდა დავამუშავო. ალკოჰოლს მოვიტან. თორემ შეიძლება ინფექცია შეგიჭრას. გეყოფა. სელოსკოპი ვარ ოდოლფოდი. ოდოლფომ რომ გაიგოს, გაგიჟდება. ფორტუნა გესონე. გაგიმართლა რომ შემოვედი. დამშვიდი, არ ვეტყვი. არა. ეგ არ მახელვებს. რაც გინდა ის უთხარი. შენ რა ვერ ხვდები რომ არანორმალურია? რომ ყველას დაგუღობავს? გაჩუმდი. არიცი რას ამბობ. წასვლა მინდა ფორტუნატო. აქედან წასვლა მინდა. თუ არ წავალ გავგიჟდები. წასვლა გინდა? სად? ხვდები რომ აქ უსაფრთხოდ ვარ. დონ რაფაელესთან მინდა წასვლა. მას შეუძლია ჩემი დახმარება. გთხოვ ფორტუნატო, ნორმალური ცხოვრება მინდა. მე ყოფა სირბილი. ამდენი სისხლი. საკმარისია. არიცი რას ლაპარაკობ. ამ ყველაფერს როდოლფო ჩვენი ოჯახის გამო აკეთებს. უნდა რომ ყველამ პატი ვისცეს. ერთხელ მადლობას ეტყვი. ის არა ნორმალურია. მისი მეშინია. ასუნდა. ასუნდა. ფული გჭირდება. ამ ფულის გარეში დავიღუპებით. არა როდოლფო. რისი გაკეთება გინდა? უნდა მოიდაცო? რას ამბობ? ის ხომ ამად არის, სუსტია. ამას ვერ გადაიდანს. დავშვიდი. არაფერს დაუშავებთ. თითსაც არ დავაკარებთ. თან მის გვერდით იქნები. ასუნდა. ასუნდა. ეს ჩვენი ერთადერთი შანსია. მიდი მითხარი. დარიოს არ დამალეთ. სად? მე არ ვიცი სად არის. დამიჯერე. დედა ჩემს არასდროს უთქვამს, რომ ის ავადმყოფოში დააწვინა. დარიოს თუ ხელს ახებ, დედა ჩემი ბიძა შენს დაელაპარაკება და შენი საქმე დამთავრდება. გასაგებია? ბიძა ჩემი მოსიარულე გვამია. კარგად დაიმახსოვრე. ყველაფრის მეპატრონე მე ვიქნები. მე. შემეშვი. კარგი, ჩემებურად მოგიქცევით. აქეთ ექიმო სრაფად. ექიმო. დოსით. დაახველეთ. სკუზათ. უკაცრავად, უკაცრავად ექიმო. ერთ კვირაში ფეხზე უნდა დავდგე. გასაგებია? გირდებით? ვაბენ. კარგი. გმადლობ. აქ არიან. იქნებ მახია. იქნებ გაიგეს რომ მოსამართლეს გაურიგდი. ვინ იცის? რა ჩუმდი რიგი? ტონია. ყველი დამმა. მოკლავენ.
კენი. აი ღე. ასე ბაცო, ვიჩი. გაგიჩდი? უი არა გუდგინდა წასვლა. უნდა გავრისკო. ეს ერთადერთი შანსია, გავიგო. ჩემი ძნა ვინ მოკლა? ტონია, მოიცადე, მოიცადე. მომისმინე. როჯერ კიდევ გაქვს. იქ ცოცხალს არ დახტოვებენ. ლაბორატორია. მე უბნებით ის ნაძირალა არ მოვა. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით. შვენიერია, როგორ ხართ? კარგად, კარგად. ფრედი დივენანციო არ მოვა. ფრედი ვენანციო ვერ მოვა, მაგრამ გადმოგცა რომ ჩვენს ნებისმიერ გადაწყვეტილებას დაეთანხმება. კარგი. ჩვენ შეგვიძლია წასვლა. დროს კარგავთ, გეუბნებით. სალუცო მართალი იყო. ხო. მოვა, მოვა. ასე გონია? ასია. ყველას მოგესალმებით. დონა როზანჯელა. თქვენ განკარგულებაში მიგულეთ. ტონიო ფორტებრაჩი. ბევრი რამ უნდა აგვიხსნათ და უამრავ შეკითხვაზე პასუხი უნდა გაგცეთ. ვიცი, ვიცი რა გინდათ. რატომ არ მოკდა ტონიო ფორტებრაჩი კამერაში დონ კალოჯეროსთან ერთად? მართალია? პოლიციამ ალყაში მოგაქცია. გაქცევა მხოლოდ მე მოახერხე. ეს არის სიმართლე. უღირს ადამიანთან ერთად არაფერზე ვილაპარაკებთ. ღირსება იმიტომ დავკარგე რომ გადავრჩი? პროცესის დროს სიტყვაც არ მითქოს, არავის სახელი არ მიხსენებია. თქვენთვის არ მიღალატია. გინდათ ამის მტკიცებულება? აქ ცოცხლები და უნებლები ხართ. და სანამ ციხეში ვპებოდი, მოსამართლეს შეკითხვაც არ დაუსვამს თქვენთვის. არა. ვერ დამარწმუნეთ, ტონიო ფორტებრაჩი. იმდენი ლამაზი სიტყვა თქვით, მაგრამ აქ ფაქტები გვჭირდება. თუ ასეა შანსი მომეცით რომ დაგიმტკიცოთ. ცხოვრებას უნდა დაუბრუნდე. ცხოვრებას? შენი ცხოვრება ნულის ტოლფასია, ტონიო ფორტებრაჩი. ნუ მემუქრებით. მოვედი, რომ შესაძლებლობა მოგცეთ. ფული ორჯერ, სამჯერ მეტი დაიბრუნოთ. ჯანდება, თავი ვინ გონია, ტონიო? შენ უნდა გადაწყვიტო ჩვენ ფულს რა მოუხერხოთ. ამას ჩვენ გადავწყვეტთ. თქვენ მხოლოდ ჩემი მოკვლა შეგიძლიათ. მაგრამ ყველაფერს დაკარგავთ. აქ მოსვლა იმიტომ გარისკეთ, რომ ჩვენი ინტერესები დაიცვათ? რატომ? ფული უკვე გაქვთ. თქვენ რას მიიღებთ? ჩემი შვილის მკვლელის სახელს გავიგებ. მინდა იმ ნაბიჯორს თვალებში ჩავხედო, რომელმაც შვილის მოკვლის ბრძანება გასცა. და ჩემი ძმის. მის სახელს მაშინ გაიგებთ, როცა ჩვენს ნდობას დაიმსახურებთ. ჯოვანი ვარ ფრანცი. ჯოვანი წავალ რამე შევჯა. დიახ დოქტორო, დაცვას შევატყობინებ. რა დაცვას? თქვენთვის არ უთქვამთ? დილიდან დაცვა დაგენიშნეთ. მაგრამ ეგ არ მითხოვია. ვინ გასაბრძანება? პროკურორ ტრაპანეზის ბრძანებაა. ვიმეორებ, დაცვა თქვენივე უსაფრთხოებისთვის არის საჭირო. თქვენ არ ხალხზე ნერვიულობ. ნადირობაა გამოცხადებული, გესმით? ისეთი ადამიანის სიკვდილზე, როგორც ექიმი ფიდემი იყო, არ ნერვიულობთ? დოქტორო, მართალი ხართ. არიან არანორმალურები, რომელსაც მძიმე ხელი აქვთ, ან ისეთები, რომლებსაც თქებსად გამენ და ამას ვეღარ ითმენენ. თუმცა ძირითადად სირენუზე მშვიდი ქალაქია. პროკურორო, იმედია სერიოზულად არ ლაპარაკობთ. ესე იგი თქვენთვის მაფია არ არსებობს? მაფია, მაფია, ყოველთვის ერთი და იგივე ისტორია მეორდება. არ ვიცი არსებობს თუ არა მაფია, მაგრამ თუ არსებობს, იცოდეთ რომ ის თქვენამდე და ჩემამდე გაჩნდა. ფინიკილებამდე დიდი ხნით ადრე. გესმით რას ვამბობ? გესმით? არა? არა. ამ მიწას პატივი უნდა ვცეთ. დიდი მოთმინებით და მაქსიმალური პატივის ცემით უნდა მოვექცეთ. აქ ჩრდილოეთი არ არის. სიცილიაში ყველაფერი სწრაფად არ იცვლება. გასაგებია? ასე არ ხდება. უცნაურია. როზანჯელა როკამაც იგივე მითხრა. –
პერსონალ ინსპექტორ როზატის მოადგილე ვარ. დოქტორ დესანტის სახლში გაგაცილოთ? არა. ცენტრალურ პოსტაში. Baba, მოსამართლე რას ამბობს? დაცვა დაუნიშნეს. არენდობიან. წარმოგიდგენია? Minchia, secondo me questa non dura. ჩემი აზრით ეს დიდხანს არ გაგრძელდება. ყველას არ შეუძლია გაჩერება. დაუნიშნეს, რადგან მაგარია. საიდან იცი? WhatsApp. იცი. არმშია. ეს კარგია. კარგი შენ ხარ. ერთადერთი მგლების ხროვაში. გოგოები მოვიდნენ. წავედით. წავედით, წავედით. სრაფად, სრაფად. წავედით. მაგარია. მოდი, მოდი. მოდი ლამაზო. მოდი, მოდი. წამოდი გოგოებთან, წავიდეთ. სრაფად. წამოდი, წამოდი. გაინძერი. გამარჯობა. მოდი აქ. მოდი აქ, ლამაზო. ეი, ეი. რახმაურია. ჯერ ჯამეთ. მთელი ღამე წინ არ არის? კარგი. ეი, tutto questo. გარას ნიშნავს ეს ყველაფერი? ვინმეს დაბადების დღეა? კაცები არიან. გართობა უნდათ. ცოტა გავერთობით. ვალდებული არ ხარ ამაში მონაწილეობა მიიღო. უნდა წავიდე. Signore, signore, kuratgebit iqavit. Kuratgeba, kuratgeba. წმინდა როზალია, ეს გაგვაკლდა. Са сюрпризи. Ma fatto prendere Che machinit. საბედნიერო ძლიერი გული მაქვს. მე არა. ციკო. ჩაიცვით, დაგელოდებით. ეს არის. თქვენი მეგობარი დამარცხდა. ოჯახი აღარენდობა. ტელეფონის ავტომატიდან დარეგეს. არ ვიცით ქარიმალ შათირს ვინ ელაპარაკა. ვაზილიმ. ადვოკატმა? ბანდიდან? ეს არის. პროფესიონალები ფრთხილად იქცევიან. სახელებს არ ამბობენ. ერთ რამეში დარწმუნებული ვარ. როზანჯელა როგამ არ მომატყუა. არც მას და არც დანარჩენებს არ უნდა სიცილიაში ნარკოტიკები. მყიდველი ვინ არის? ვაზილე დააპატიმრეთ. ის გეტყვით. იცით რომ არ შემიძლია. ვაზილეს მაკომპრომიტირებელი არაფერი უთქვამს. ჯობს დაველოდო, სანამ კიდევ ერთ მცდარ ნაბიჯს გადადგამს. როზანჯელა როკას ჯერ არ შეხვდით? არა. დარწმუნებული ხართ რომ სიმართლეს მეუბნებით? El patrón era. Ну то арშევთან ვდით იმაში რომ ერთმანეთს ვანდოთ. იქნებ რამე შეიცვალა. უცნაურია. Somar. თქვენ მაგ მარმა აქ მარტო გამოგიშვათ? Se fatto tanto. Უკვე გვიანია. კიუნე ولادგულ შევიხე.
ქორწინების კრიზისი? Matrimonio finito. ქორწინება დასრულდა. მოდით გამოვიცნობ. არ მოწონდა თქვენი სამუშაო. გთხოვათ თავი დაგენებებინათ. თქვენ კი ძალა არ გეგოთ, ამიტომ მიგატოვათ. ასეა? როცა რამეს გაიგებთ და მირეკეთ. გზავიცი. გამიშვიდობის მოსამართლეო. ეი, შენ, რას აკეთებ? ცოტა პატივის ჩემე გამოიჩინე. მოდი, გავერთოთ. ფორტუნატო, გესმის? გერათმიანო, თამაშებს გასწავლე. არ შემეხო. ეი. ნუ თუ სინიორას ასე ექცევიან. ეს სახლი საროსკი პოსემს გავსება. ახლავე დაბრუნდები, თავი დამანები. რა დაემართა? მოგწონ ვარ? მითხარი. ჰო, უკეთესი ხარ და გართობა შეგიძლია. გახბა. თავი დამანები. თავი დაანები. თავი დაანები. მოკლავ. მოკლავ. მიდი, მიდი. თავი დაანები, საკმარისია. მიდი, მიდი. პაგარია. საკმარისია, საკმარისი, გაჩერდი, გაჩერდი. მოკლავ. საზიზღარო. ნაძირალი ხარ. ღორი ხარ. თავი დამანები. გეყობა, გაჩუმდი. კაცები მოღალატეები ხართ. არა, შენ მიღალატე. დახმარებას დამპირდი და უკან დაიხიე. არ ვიცი, ჩემი ძმა სად არის. რატომ აგძლებთ ყვილის თქმას? შესანიშნავად იცი სად არის. მაგრამ საკუთარ ქმარს არ ენდობი. რადგან ასია, ეს საქმე აქ დავასრულოთ. დედა შენთან დაბრუნდი. აღარ მჭირდები. წადი. როდოლფო, არა. არა. არ ზახვიდე. ჩემთან დარჩი. მიყვარხარ. გენდობი. შენი აღარ მჭირა. ვიტუცოს ვეტყვი, რომ სახლში წაგიყვანოს. არა. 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 დაკო. კარგი. რაც გინდა ის გააკეთე. მე მიყვარხარ. არ წახვიდე. არ წახვიდე. ხელს თუ დააკარებ, მოკლავ. როდოლფო, ჯანდაბა, კინაღამ გესროლე. ნაუშვი ელღი. აქ რასაკეთებ? ნერვიულობდა. ამ ბორდელმა ძალიან შეაშინა. შემეშინდა, ვინმე მთვრალი არ შემოსულიყო და ოთახში ჩამეძინა. სწორად მოქცეულ ხარ. შემოვედი, რომ ენახა როგორ იყო. წამოდი გაგაცილებ, თვრალი ხარ? არა, არა, თვრალი არ ვარ.
მასთან დარჩი. ყურადღება მიაქცია. Ты брачи сакме. Твоя инструкция смиуқеви. Имеди як маყოფილი ხარ დოქტორო ფორტებრაჩი. ყველაფერი რაც შეიძლება სრაფად გავაკეთეთ. კრედიტი დღეს დილით დამტკიცდა. როგორც გარწმუნებდით. ქვემოთ მოაწერეთ ხელი თუ შეიძლება. ეს გულუხვი ჟესტია თქვენი მხრიდან. ძმისშვილების მომავალზე ზრუნვა. გმადლობთ. აი შემნახველი წიგნაკები სალვატორესა და ანტონია ფორტებრაჩების სახელებზე. მადლობა დანახონდის დირექტორ. თუნებას დამხთავთ, ერთ რჩევას მოგცემ სინიორ ფორტებრაჩი. სამწუხაროა, როცა ამდენი ფული შემნახველ ანგარიშზე ინახება. არის კიდევ... არ გინდათ. ნახონდის. მირჭობა, არ მომწონს. ჩვენათი დეკი ჯერ არ დამიმთავრებია. დღეს мама ჩემი მოვა? გეყოფა. мама შენი სანდია. გესმის? ანტონია, რატომ ქვია? სახელი ვინ ამომირჩია? შენ თუ სანდი? არ ვიცი, არ მახსოვს. დიდი დრო გავიდა ანტონია. თუ ლო არის. ანტონიო გძულს? ნო. არა, არ მძულს. უბრალოდ არ მინდა რომ ახლოს გაგვეკაროს. რატომ? იმიტომ რომ ცუდი ადამიანია. ყოილია, სანტის უყარდა. მორჩის ისულელებს. მიდი, წავედით, გამოიცვალე. მე გავაღებ. ანტონიო. გამარჯობა. ნახე რა მოგიტანე. შოკოლადი. მელინა. დეიდა როზა სახლშია? არა, პალერმოშია. სალვატორესთან ერთად. ახლა როგორ მოიქცე? მასთან დალაპარაკება მინდოდა. შეიძლება შენ დაგელაპარაკო. ბიჭები, ყურადღებით იყავით. სისულელე არ ჩაიდინოთ. საკონდიტროში საქმეები როგორ მიდის? კარგად გიხდიან? საკმარისად. შენ ერი ქალი არ უნდა მუშაობდეს. მხოლოდ ისეთი მამაკაცი უნდა იპოვო, რომელიც შენზე იფიქრებს. მთელი დღე ტორტების ხობას ჯობს, ბავშვებთან იყო. ქმარი არ მჭირდება. თავადაც მივხედავ ყველაფერს. შენ ქალი შვილ შოკოლადი არ უყვარს? ალბათ არ შეა. ანტონია. ჯამე. ძალიან გემრიელია. ჯამე. თავად ძალიან მინდა. ჩვენ საქმეზე უნდა დავილაპარაკოთ. უკეთეს იქნება თუ ანტონია არ გაიგებს. სალაპარაკო არაფერია. თან ჩვენ შორის საიდუმლო არ არსებობს.
Melina, სიტყვები არაფერში გჭირდება, არა? ვერო. არა. იყობა. გამე მესიზმრები. იცი? რა მესიზმრება? თავი დამანებე. არ შემეხო. რას ვიზამ? მომწამლე მელინა. სულ შენზე ვფიქრობ. სულ. თავი დამანებე. ხელი გამიშვი. დაწყევლი ლოკა ხბავ. გასწავლი პატივის სემას. ჯანდაბა. ბუტანა. ბოზა. Adesso te lo insegno. ახლა გასწავლი ჯგუას. დედა გააღე. ორა. თავი დამანებე. თავი დამანებე. დედა. გააღე. დედა. შენი ქალიშვილი გააჩუმე. რამე უთხარი, თორე მამას მევიზამ. ანტონია. ყველაფერი რიგზია. არი ნერვიულა. დედა. ნუ ყვირი, ნუ ყვირი. დედა გააღე. თავი დამანებე. მიშველეთ. მიშველეთ. გააღეთ. დედა ჩემს სემენ. გთხოვთ, გააღეთ. გააღეთ. მიშველეთ. ანტონია, რა მოხდა? დედა, დედა, დედა სემს. ნა, ბიჭვარო. ჩემ ოჯახს ხელი არ ახლო. გაიგონე? ხელი არ ახლო. მოდი აქ, ჯერ არ დამიმთავრებია, მოდი აქ. ნა, ბიჭვარო. ახლა განახებ, როგორ უნდა ქალების თემა. ნა, ბიჭვარო. მოკლავ. ტონიო. ტონიო, საკმარისია. ტონიო, გთხოვ, საკმარისია. ეს უნდა გახსოვდეს. პორტებრაჩების ოჯახს ხელი არ ახლო. გეყოფა. ტონიო. არა. არა. მოკვდა. შენ მოკალე. ხო. ღმერთო, ახლა რა ვქნეთ? არი ნერვიულა. ჩემას მე მივხედა. დრო მეგობარი. ბლედი მომეცი. ბედი. ვინ არის? ნადესავი. აუცილებლად უნდა მოგეკლა. რა მექნა? შენი გაუპატიურების უფლება მიმეცა? რაც უნდა გავაკეთო, ყველაფერი შეცდომაა. ამის მოსაცემად ამოვედი. ანტონია სადა სალვატორეს მამავალია. მათ არაფერი დაუშავებიათ. ასე რომ აიღე და სულელი ნუხარ. არი ნერვიულა. თავს დაგანებებთ. ანტონია. ანტონია. Мама შენი არ ვარ. Tu padre sa. Мама შენი სანტია. Mi dispiace. ძალიან წუხარ. Io sono solo. Უბრალოდ ცუდი ბიძია ვარ. დია. გამარჯობა, სინიორა. გაზის მრიცხველი უნდა შევამოწმოთ. კარგი, მოგბძანდით. Prego, da. აქეთ მოგბძანდით. Ecco, guarda.
მრიცხველი იქითა. რა გინდათ? არაფერი, სინიორა, დამშვიდით. დედა, დედა, შეხედე. არა. არ გაინძრე. გურდალობას არ ემორჩილება, ჯერ კიდევ კრიზისი აქვს. რეციდივის რისკი ისევ მაღალია. არ მესმის თქვენი ვიზიტის შესახებ დედა თქვენმა რატომ არ გამართხილა. აი აქ არის. სულ მუსიკას უსმენს. არც ერთ კონცერტს არ ტოვებს. მხოლოდ ასეთ მომენტებში გეჩვენება, რომ თითქმის ბედნიერია. შეიძლება დავილაპარაკო? არა, სინიორა, ძალიან წუხარ. ვერ შეხვალთ. სიმშვიდე სჭირდება. მისთვის ასე ჯობია, მერწმუნეთ. გთხოვთ. სინიორინა, რას აკეთებთ? მოიცადეთ, სინიორინა. ასუნთა. სინიორინა, ეს არ უნდა გაგეკეთებინათ. თქვენი ძმა ემოციებს ვერ უძლებს. ჩემი ძმა ჩემთან ერთად მოდის. ეს დედა ჩემის ბრძანებაა. რას ამბობთ? არავის გაურთხილები ვარ. სადმე ვიარ? სახლში, დარიო. დედა შენი ნახვა უნდა. ერთი წუთით კაცრად გამაფრთხილეს. ჯერ დედა თქვენს უნდა დავილაპარაკო. წამოდი მანქანასთან მიიყვანე. დარიო, ნიფთები აიღე. წამოდი. სანამ სინიორას დაურეკავთ, თქვენ მეუღლესთან დარეგეთ. რა? მეუღლეს რატომ უნდა დაურეკო? დაურეკეთ. თქვენი ხმის გაგონება უნდა. გისმენთ? ალო? ვინ ხართ? ჩემი ცოლი სად არის? ალო? ერნესტო. რა ხდება? სახლში რა ამბავია? დილით მოვიდნენ და საშნელ სიტყვებს მეუბნებოდნენ. შეიარაღებულები არიან, ერნესტო. თუ ღმერთი გძამს, ისე მოიქეცი, როგორც გეტყვიან. ისე მოიქეცი, როგორც გეტყვიან. თქვენი ქმარი ჩვენთან წამოვა. მის დაბრუნებამდე სახლში დარჩით. თუ გაიქცევით ან პოლიციას დაურეკავთ, მოკლა. ყველაფერი გასაგებია? დიახ. დიახ. Seguitemi. გამომყევი. კოსტიუმი აიღეთ. ნორმალურად მოიქეცი და სისულელი არ ჩაიდინოთ. კარგი? დიახ. ყველაფერს გავაკეთებ, რაც გინდათ. ოღონდ ჩემ ოჯახს არ შეეხოთ. ჩემი შვილი 6 წლისაა.